გასაჯარებული დოკუმენტებით, ამიტომ დღეს გადაცემის პირველ ნაწილში პოლიტიკოსებისგან გავიგებთ, ვის რა მოლოდინი აქვს ამა თუ იმ ეგზიტ-პოლთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობიდან პეტრე ციცქარიშვილი, თავისუფალი დემოკრატებიდან გია ცაგარეიშვილი, ქართული ოცნებიდან კი თამარ ჩუგოშვილი ისაუბრებენ ამ თემაზე. გადაცემის მეორე ნაწილში კი თავად სოციოლოგებთან ერთად ვისაუბრებთ სოციოლოგიაზე. ასე რომ დარჩით იმედზე და დაელოდეთ ღია ეთერს 22 საათზე. დიდი მადლობა, დაელოდეთ ღია ეთერს, ჩვენ კი ღია ეთერში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. 8 ოქტომბერს, საპარლამენტო არჩევნების დღეს, საქართველოში ყველაზე მასშტაბური ეგზიტ-პოლი ჩატარდება. ტელეკომპანია იმედის და მედია კონსორციუმის მოწვევით, მას მსოფლიოში ნომერი პირველი კვლევითი ორგანიზაცია TNS-ი ჩაატარებს. 40-ზე მეტი ქვეყანა, 500-ზე მეტი კვლევა და ევროგაერთიანების არჩევნების ეგზიტ-პოლი. TNS ევროპა ემტობა. 8 ოქტომბერს თქვენ შეიტყობთ ყველაზე სანდო ორგანიზაციის მიერ ჩატარებული პარალელური დათვლის შედეგებს. 8 ოქტომბერს საღამოს 8-ზე იმედის პირდაპირ ეთერში. მოვდივარ. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. აბა რა. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია სწრაფი ონლაინ სესხების კომპანია MoneyMan G. ნუ გადადებთ ცხოვრებას ხელფასამდე. შაკირა წარმოგიდგენთ ბლენდა მე-13 White Lux გლამური. მაშინაც კი, როდესაც არ ხარ სცენის ცენტრში, მუდამ შეგიძლია იბრწყინო. ამიტომ ყოველთვის ენდეთ 3D White Lux გლამურს. ის აცილებს ნადებს 90%-მდე 5 დღის განმავლობაში. ბლენდა მე-13 White Lux გლამური. ცხოვრება გეგებება თვალის მომჭრელი ღიმილით. პროქტერ ენდ გემბელი. ხარისხი მომგებიანია, თავად სცადეთ. ნოუთბუქები 479 ლარიდან. ტექნობუმი. ყველაზე დაბალი ფასები მსოფლიო ბრენდების ნოუთბუქებზე. თუ გაქვს მაგთის ინტერნეტი ან ტელევიზია. ისარგებლე ექსკლუზიური შეთავაზებით მობილურზე. აირჩიე ოჯახის წევრები, შექმენი ჯგუფი და ესაუბრეთ ერთმანეთს ულიმიტოდ. ჩემები, კავშირი საყვარელ ადამიანებთან. ჩვენ ვკარგავდით ფერებს, ვიხდიდით მეტს. ჩვენ საყვარელ ადამიანებს აწუხებდათ ალერგია. ეს უნდა დასრულდეს. დღეიდან ჩვენ გამოვიყენებთ ავეს. ავე, ქალების საიმედო პარტნიორი. სმარტფონები 79 ლარიდან. ტექნობუმი. ყველაზე დაბალი ფასები მსოფლიო ბრენდების სმარტფონებზე. კომფორტული, უსაფრთხო, მაღალი ხარისხის თბილისის მერია დედაქალაქის მუნიციპალური ტრანსპორტის განახლებას იწყებს. გერმანული კომპანია მანის უახლესი ავტობუსის მოდელი ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. ეკონომიური და ეკოლოგიურად სუფთაა. აღჭურვილია სამეთვალყურეო კამერებით. პირველ ეტაპზე ჩანაცვლდება 61 ხაზი. ავტობუსი წყნეთის გზატკეცილიდან ჭავჭავაძის ქუჩის გავლით ბარათაშვილის ქუჩამდე იმოძრავებს. ეს გასაღებია კარის, რომელიც შენ დაიმსახურე. რადგანაც შენ მუშაობდი, როდესაც სხვები ერთობოდნენ. გეღვიძა, როდესაც სხვებს ეძინათ. წინ მიდიოდი, როდესაც სხვები ისვენებდნენ. შენ მრავალი კარი გაიარე, რადგანაც ყოველთვის იცოდი ბედის წერა არაფერ შუაშია. მხოლოდ შენზეა დამოკიდებული აღმოჩნდეს სწორ დროს, სწორ ადგილას, ცხოვრების ცენტრში. აქ ჩანერწს გავაკეთებ, თუ შეიძლება რა ხდება ამ კარს მიღმა. ახალი საცხოვრებელი კომპლექსი, სადაც არის ცნობილი ბრენდ-სასტუმრო, ბიზნეს ცენტრი, საბავშვო ბაღი, ბრენდ მაღაზიები და კაფეები. თანამედროვე საფასადე სისტემა, კედლები ხმის იზოლაციით, ეკოლოგიურად სუფთა დათბუნების მასალები, 23%-მდე ენერგოეფექტურობა, ხანძარსაწინააღმდეგო სისტემები, რემონტი ევროპული მასალებით თქვენი გემოვნებით, იტალიური სამზარეულო. დადგათ რო გაიგო როგორია უკეთესი ცხოვრება, რომელიც შენ დაიმსახურე. თუმცა ამაზე შეგვეძლია პირადად ვისაუბროთ. ბოლო დროს ფულის სესხება ხუთ მაქფასში გიწევს. ნუ გადაიხდი ზედმეტს. აიღე TBC ბანკის სწრაფი სესხი. აირჩიე საუკეთესო. მაცივრები 399 ლარიდან. ტექნობუმი, ყველაზე დაბალი ფასები მსოფლიო ბრენდების მაცივრებზე. პირველად საქართველოში 4.5 ჯიქსელი მაგთისგან. გამოცადე ინტერნეტის მკვეთრად გაზრდილი სიჩქარე და ხარისხი. უკრაინული გაზის გამათბობლები 299 ლარიდან. ტექნობუმი, ყველაზე დაბალი ფასები მსოფლიო ბრენდების ტექნიკაზე. არიელი, ლაქების სრულად მოშორება ერთ გარეცხვაში. Procter & Gamble, ხარისხი მომგებიანია, თავად სცადეთ. ჩაერთეთ ავერსის გათამაშებაში და მოიგეთ ფულადი პრიზები. შეიძინეთ ის, რაც გსურთ და აიხდინეთ ოცნებები. თამაშდება 5ჯერ 5000, 25000 და მთავარი პრიზი 50000 ლარი. ქართული ოცნების სწრაფი განვითარების გეგმის ფარგლებში მომავალი 4 წლის მანძილზე გაგრძელდება ინფრასტრუქტურის აქტიური განვითარება. დასრულდება ავტობანი წითელი ხიდიდან სარფამდე. რეგიონები და აღმოსავლეთ-დასავლეთის მთიანეთი ახალი გზებით შეიკვრება და ერთმანეთს დაუკავშირდება. ყველა სოფელი მუნიციპალურ ცენტრს დაუკავშირდება მოასფალტებული გზით. მოხდება საქართველოს სრული ინტერნეტიზაცია. დამატებით 200,000 ოჯახი გაზით და 120,000 ოჯახი წყლით იქნება უზრუნველყოფილი. ყველა სოფელს ექნება შუქი. სწრაფი განვითარების გზით ჩვენ მივაღწევთ კეთილდღეობას. ქართული ოცნება. დააჭერ, შეავსებ და მიიღებ. პირველი სესხი უპროცენტოა. საღამოს ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია სწრაფი ონლაინ სესხების კომპანია MyCredit-G. ქრონიკა პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. კიდევ ერთი ფარული ჩანაწერი იმ განსხვავებით, რომ ჩამწერი ცნობილია, გამავრცელებელი კი კვლავ ინკოგნიტო. ინტერნეტში მოსამართლე მამუკა ახვლედიანისა და ნიკა გვარამიას დიალოგი ვრცელდება, სადაც სასამართლო სისტემაში კლანურ დაჯგუფებასა და ნინო გვენეტაძის სუსტ მენეჯმენტზეა საუბარი. ჩანაწერი ერთი წლის წინანდელია, გვარამიამ აღიარა, რომ პირადი საუბარი მან თავად ჩაწერა. ახვლედიანი ამისთვის ბოდიშის მოხდას ითხოვს. მორიგი ჩანაწერი იმავე მომხმარებელმა ატვირთა, ვინც გვარამიას საუბრები ერთხელ უკვე გამოაქვეყნა. ჩანაწერი გაკეთებულია ჩემს მიერ. საგანგებო განცხადება ნიკა გვარამიამ მორიგი აუდიო ჩანაწერების გამოქვეყნებიდან რამდენიმე საათში გააკეთა. რუსთავი 2-ის დირექტორი ამბობს, რომ საქალაქო სასამართლოს მაშინდელ თავმჯდომარესთან საუბარი ერთი წლის წინ იმ პერიოდში ჩაწერა, როცა სწორედ ეს სასამართლო რუსთავი 2-სა და ტვ საქართველოს სარჩელზე მსჯელობდა. ეს ჩანაწერი გადაღებულია ჩემს მიერ ფარულად. კომუნიკაციის სურვილი გამოხატა საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარემ, სადაც იხილებოდა ჩვენი საქმე. მივიღე რჩევად, რომ შესაბამისი ტექნიკით აღჭურვილი ვყოფილიყავი ამ შეხვედრაზე. ყველაზე უფრო მეტად პრობლემატური ჩემთვის არის, როგორ მოხვდა ეს ფარული ჩანაწერი ქსელში.